31 მაისს მარნეულში ოციანურის ქუჩაზე მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდა. ღონისძიება აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა გასვლითი პროფილაქტიკური სამედიცინო გასინჯვების პროგრამის ფარგლებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ განხორციელდა. გამოკვლევების პროცესს ადგილზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ქეთევან ბაკარაძე აკვირდებოდა. დღევანდელი ღონისძიება ხორციელდება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივით, ხოლო განხორციელებას ორგანიზაციას აწარმოებს აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო. ეს არის ჩვენი მიზნობრივი პროგრამა, ჩვენ ამას სრულიად საქართველოს მასშტაბით უკვე მერამდენე წელია ვახორციელებთ და მარნეულში ჩასახლებული აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ მათანაც ყოფილიყო. ეს ღონისძიება ჩატარებული, რა თქმა უნდა, ჩვენ ადგილზე შევისწავლეთ ვითარება, შევისწავლეთ კონტინგენტი, გამოყავით მიზნობრივი ჯგუფები. სწორედ ამის შესაბამისად მოხდა დარგობრივი სპეციალისტების მოწვევა, შესაბამისი მედიკამენტები, რომელიც აუცილებლად თანახავს, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენს ღონისძიებას. დაახლოებით 15-მდე დარგობრივი სპეციალისტია დღეს წარმოდგენილი ღონისძიებას. ეს არის ისეთი კლინიკები, როგორც არის ღუდუშაურის ეროვნული ცენტრი, ოფთალმოლოგიური კლინიკა ახალი მზერა, რესპუბლიკური სამთყფო და ასე შემდეგ. ადგილზე ხდება როგორც ლაბორატორიული გამოკვლევები, ისე ეხოსკენირება მუშაობს ძალიან აქტიურად. თქვენ ხედავთ, ძალიან მაღალია თვითონ დევნილების აქტივობა. ცდილობდნენ, რომ ერთ სივრცეში რამდენიმე მიმართულების მომსახურება მიიღონ და ეს არის ძალიან ეფექტური და ძალიან ნაყოფიერი საერთოდ ჩვენი დაკვირვების საფუძველზე. პროგრამის ფარგლებში აფხაზეთიდან დევნილებმა სრულიად უსასყიდლოდ მიიღეს ოჯახის ექიმის, თერაპევტის, პედიატრის, კარდიოლოგის, ნერვოლოგის, გინეკოლოგის, ქირურგის, ტრავმატოლოგის, ოფთალმოლოგის, ენდოკრინოლოგის, უროლოგის და სხვა პროფილის მაღალკვალიფიციური ექიმების მომსახურება. დღევანდელი აქცია არის ანალოგიური ბევრი სხვა აქციისა, რომელიც ჩვენ გაგვიკეთებია ერთად აფხაზეთის ჯანმრთელობის სამინისტროდან. უკვე რამოდენიმე წელია ჩვენ ესე თანამშრომლობთ და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ესეთ გასინჯვებს ვაწარმოებთ და თავისთავად ხდება გარდა გასინჯვებისა პაციენტები ღებულობენ იმ კონსულტაციას, იმ მიმართულებას, რაც მათ სჭირდებათ და გააჩნიათ მათი დაავადებისა. ჩვენ ახლა როგორც ოფთალმოლოგები მთავარ ყურადღებას ვაქცევთ გლავკომის გამოვლენას და აგრეთვე დიაბეტით დაავადებულ პაციენტებში თვალის პრობლემებს. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ გამოკვლევით. ჩამიტარდა აი გულის პრობლემები მქონდა და ჩამიტარდა ეხოსკოპია და ყველა წამალი დამინიშნეს. წამლები მოქცეს უფასოდ, ასევე თვალის პრობლემა. ტოლვილები დამოკიდებული ვართ ან დახმარების ფულზე და ან და არ არის ყოველას იმის საშუალება რომ მივიდეს ერთიმთან ერთი ძალიან ძვირია და ძალიან აი თუ წელწადში ორჯერ მაინც იქნება ასეთი გამოკვლევა იქნება ალბათ ძალიან კარგი. პროგრამის მიზანია ადგილზე მრავალპროფილიანი მაღალკვალიფიციური სამედიცინო პროფილაქტიკური გასინჯვების გზით ჯანმრთელობის ხარისხის გაუმჯობესების ხელშეწყობა. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირების მიერ საკუთარი ჯანმრთელობისადმი მდგომარეობის შეცვლა და მასზე პასუხისმგებლობის ამაღლება. ასევე საქართველოში წამყვანი კლინიკების ჩართულობა დევნილთა ჯანმრთელობის პრობლემების მოგვარების საქმეში. დონორი და არასამთავრობო ორგანიზაციების ყურადღების მიქცევა ამ პრობლემებისადმი. მარნეულის მუნიციპალიტეტში უფასო სამედიცინო გამოკვლევებით 800-მდე დევნილი ისარგებლებს.